Ბოლო მონაცემების თანახმად 4-დღიანი ხმის მიცემის შემდეგ მემარჯვენე ცენტრისტულმა ევროპის სახალხო პარტიამ კვლავ ყველაზე მეტი 184 მანდატი მოიპოვა და ამით განიმტკიცა საკუთარი უმრავლესობა ახალი მოწვევის ევროპარლამენტში. ეს არის ევროპარლამენტის ყველაზე დიდი პარტია და ამავდროულად ერთადერთი ცენტრისტული პარტია, რომელმაც შეძლო და 2019 წლის ევროპარლამენტის არჩევნებთან შედარებით გაუმჯობესა საკუთარი შედეგი და მეტი ამომრჩეველი მოიზიდა. მეორე ადგილზეა სოციალისტების და დემოკრატების ბანაკი, მათ მიმართ მხარდაჭერა სტაბილურია და მნიშვნელოვნად არ გაზრდილა, ხოლო მესამე ადგილზე გასულმა ლიბერალურმა პარტიამ განაახლა ევროპამ 22 მანდატი დაკარგა. როგორც მოსალოდნელი იყო, მემარჯვენე და ультрамემარჯვენე პარტიებმა მთელი ევროპის მასშტაბით არაერთ ქვეყანაში მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწიეს. საფრანგეთში მარინ ლეპენის ეროვნულმა გაერთიანებამ ხმების თითქმის მესამედი მოიპოვა, რის შემდეგაც ქვეყნის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა პარლამენტი დაითხოვა და ჩანიშნა გარეშე არჩევნები. მემარჯვენე ძალებმა გაიმარჯვეს ბელგიაშიც, რასაც მოჰყვა ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ალექსანდერ დეკროს გადადგომა. გერმანიაში ультрамემარჯვენე პარტიის ალტერნატივა გერმანიისთვის სასარგებლოდ იკლო ოლაფ შოლცის პარტიისადმი მხარდაჭერამ. წარმატებული შედეგი ჰქონდა იტალიის პრემიერ-მინისტრის ჯორჯია მელონის პარტიასაც, იტალიის ძმებს, რომელმაც ხმების მეოთხედზე მეტი მოიპოვა ევროპის არაერთ ქალაქში, მას შემდეგ რაც გამოქვეყნდა არჩევნების პირველადი შედეგები. არაერთ ქალაქში ასობით მოქალაქე გამოვიდა ქუჩებში, რათა მათ შორის ბრიუსელშიც, რათა გაეპროტესტებინათ ультрамემარჯვენე ძალების აღზევება. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ დიდი იყო ახალგაზრდა ამომრჩევლის როლი იმ წარმატებაში, რაც ვიხილეთ ამ არჩევნებში მემარჯვენე და ультрамემარჯვენე ძალებისთვის. ამის მიუხედავად ახალი მოწვევის ევროპარლამენტში 131 მანდატს დაიკავებს ორი ყველაზე მემარჯვენე პარტიის, კონსერვატორები და რეფორმისტების და იდენტობა და დემოკრატიის წევრები. მათთან ერთად ასევე იქნებიან ალტერნატივა გერმანიისთვის და ვიქტორ ორბანის უნგრეთის პრემიერ-მინისტრის პარტიის ფიდესის წევრებიც. თუმცა აღსანიშნავია, რომ ფიდესმა ამ არჩევნებში ყველაზე ცუდი შედეგი მიიღო, რაც ევროპარლამენტის არჩევნებში აქამდე ოდესმე ჰქონია. შეიძლება ითქვას, რომ მთავარი წაგებულები ამ არჩევნებში არიან მაინც ყველაზე მემარცხენე პარტიები, მწვანეები და განაახლა ევროპა ორივე ჯგუფმა დაახლოებით 20-20 მანდატი დაკარგეს ამ არჩევნებში. პირველადი შედეგების გამოქვეყნების შემდეგ კი ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა გააკეთა განცხადება, სადაც მან თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ვხედავთ ультрарадикаლურად მემარცხენე და რადიკალურად მემარჯვენე პარტიების წარმატებებს ამ არჩევნებში, ცენტრისტული ბლოკი მაინც რჩება უმრავლესობად და მან თქვა, რომ ევროპის სახალხო პარტია არის კვლავ ყველაზე ძლიერი პარტია ევროპაში. მოუსმინოთ მის განცხადებას. Today is a good day for the European People's Party. დღეს კარგი დღეა ევროპის სახალხო პარტიისთვის. ჩვენ გავიმარჯვეთ ევროპულ არჩევნებში. ჩვენ ვართ ყველაზე ძლიერი პარტია და სტაბილურობის გარანტი. ცენტრისტული ძალა პოზიციას ინარჩუნებს. თუმცა ამავდროულად მემარცხენე და მემარჯვენე ჯგუფებიც ძლიერდებიან. ამიტომ მიღებული შედეგები ძალიან დიდ პასუხისმგებლობას აკისრებს ცენტრისტულ პარტიებს. შეიძლება რიგ საკითხებზე განსხვავებული მოსაზრებები გქონდეს, თუმცა სტაბილურობა თითოეული ჩვენგანის ინტერესებშია. ჩვენ ყველას გვსურს ვიხილოთ ძლიერი და ქმედითი ევროპა. ელენე, ასევე მთელი წინასაარჩევნო კამპანიის დროს იყო საუბარი იმაზე, რომ მემარჯვენე ძალები ძალიან დაწინაურდნენ რეიტინგის თვალსაზრისით და ამიტომ რაღაცა დრამატულად შეიცვლებოდა ევროპულ პარლამენტში. ამ შედეგების მიხედვით, რომლებიც გვაქვს და ჩვენ გვაქვს ამ შედეგებშიც ისიც, რომ მემარჯვენე ძალები გარკვეულწილად დაწინაურდნენ, რამე შეიცვლება და დრამატულად თუ შეიცვლება და რა იცვლება ევროპარლამენტში ამით? თავარი ცვლილება, რასაც შეიძლება ველოდოთ ახალი მოწვევის ევროპარლამენტში, არის ძალაუფლების ცენტრის გადანაცვლება მემარჯვენე კონსერვატორების და რეფორმისტების პარტიის სასარგებლოდ. აქამდე თუ ლიბერალური და მემარცხენე პარტიების ხელში იყო გადამწყვეტი ხმების რაოდენობა, ახლა ეს უპირატესობა შეიძლება გადავიდეს მემარჯვენე პარტიების მიმართულებით. შესაბამისად ცენტრისტულ უმრავლესობას მოუწევს, რომ ამჯერად მემარცხენე პარტიების ნაცვლად მოლაპარაკებებში შევიდეს მემარჯვენე პარტიებთან გარკვეული კანონმდებლობების მისაღებად. ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა იქნება მწვანე შეთანხმება, რადგან მემარჯვენე პარტიები არ იზიარებენ მწვანე შეთანხმების გარკვეულ პუნქტებს და რა თქმა უნდა თავდაცვა მთავარი შეკითხვა ამ მიმართულებით იქნება. უნდა შეინარჩუნოს თუ არა ევროკავშირმა საკუთარი როლი, როგორც სამშვიდობო პროექტი მსოფლიოში მიმდინარე არაერთი კონფლიქტის ფონზე, თუ დაიწყებს თუ არა მზადებას ბლოკი იმისათვის, რომ მნიშვნელოვანი დიდი ხარჯები გასწიოს ახალი თავდაცვის სისტემის შესამუშავებლად და პოტენციურად საერთო სამხედრო ძალის შესაქმნელად.